გამარჯობა უკრაინო. Უკვე სამკვირაზე მეტია უკრაინის პირველი ნაციონალური არხის მაყურებელს საქართველოდან ქართულად ესალმებიან. 10-წუთიანი პროგრამა ყოველდღიურად გადის. Იმისთვის, რომ უკრაინის თითქმის 46 მილიონიანმა მოსახლეობამ უკეთ გაიგოს, რა ხდება რეალურად საქართველოში, გადაცემის შემოქმედებითი ჯგუფი ყოველდღიურად მუშაობს. Ახალი ამბები, რეფორმები, მიღწევები, საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური მოღვაწეები, ტურიზმი და კულტურა, უკრაინელები საქართველოს უფრო ახლოს ეცნობიან. Wild nature. Честно говоря, очень счастлив, то, что 10-минутная программа. Мохарулеби вот, რომ ეს პროექტი საქართველოს შესახებ უკრაინაში გადის. მოგიხსენება დღეს საინფორმაციო ომია. როცა ყვებიან, რომ ჩვენს უკრაინაში ან თუნდაც თქვენს საქართველოსში საშინელება და кошмари ხდება, ჩვენ პირველი ნაციონალური არხი მზადვართ მოუყვეთ უკრაინელებს შესანიშნავ ქვეყანაზე, საქართველოზე. Украинцам, что на самом деле происходит в замечательной стране. Благодаря 10-минутным программам. Საქართველოს შესახებ 10-წუთიანი პროგრამის მეშვეობით უკრაინელებს საშუალება ეძლევათ უფრო კარგად და უფრო ღრმად გაიცნონ საქართველო. შეისწავლონ თქვენი ქვეყნის კულტურა, მიღწევები, წარმატებულად განხორციელებული რეფორმები. გაიგონ უფრო მეტი იმის შესახებ, თუ როგორია თანამედროვე მუსიკა ან მოდა საქართველოში. თქვენს ქვეყანაში ბევრჯერ ვარ ნამყოფი და თუ კი აქამდე შთაბეჭდილებებს მხოლოდ ყვებოდი, ახლა შემიძლია ვაჩვენო კიდეც, როგორია საქართველო. Рассказать, а ещё и показать, что же, чем же прекрасна Грузия. გამარჯობა უკრაინა, ვიტაიო გლიდოს. რა მოხდა კვირის განმავლობაში ყველაზე საინტერესო საქართველოში? ქრონიკის ჟურნალისტ ზურაბ ხვისთან სპეციალურად უკრაინელი მაყურებლისთვის კვირის დაიჯესტი გრუზია ნიუსვიკი მიყავს. ეს არის პროექტი, რომელთაც ჩვენ უყვებით უკრაინულ აუდიტორიას იმ ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი სიახლეების შესახებ, რაც საქართველოში მოხდა კვირის განმავლობაში და მოგეხსენებათ, რომ საქართველოს დაინტერესება სულ უფრო იზრდება, მათ შორის უკრაინაში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისგებლოა, რომ უკრაინულ აუდიტორიას უკრაინელებს კონდეთ სწორი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხდება საქართველოში. კვირის დანარჩენ 6 დღეს უკრაინული ტელეეთერი საქართველოს შესახებ მომზადებულ ფილმებს ეთმობა. დეტალურად ჩუქდება მიმდინარე და უკვე განხორციელებული რეფორმები, ჯანდაცვის, განათლების თუ საკანონმდებლო სფეროში. მაყურებელი ერთ დღეს საზოგადოებრივ თუ პოლიტიკურ მოღვაწესთან ერთადაც ატარებს. მნიშვნელოვანი ფიგურა ჰალსტუხის გარეშე, ქართულ-უკრაინული პროექტის ობიექტივში, ხათუნა კალმახელიძე უკვე მოექცა. Это всё несложно, потому что в жизни сложного ничего не бывает, я думаю. Хая певица. Театры, кино, музыка, цеква, мода, галерея. Украинელი მაყურებელი უფრო ახლოს ქართულ კულტურასაც ეცნობა. თუმცა ეს ყველაფერი არ არის მეზობელ ქვეყანაში ნაციონალური კერძების მომზადებასაც სწავლობენ. თეატრალური სკვარტეტის წევრმა ოთარ კოვზირიძემ გადაცემაში სმაჩნო ანუ გემრიელია უკრაინელ მაყურებელს ჩაკაფულის გაკეთება უკვე ასწავლა. ახლა ჯერი ქართულ ხაჭაბურზია. До побачення, мої любі. Чекаю на гостей з України. А проект імართლა ძალიან მნიშვნელოვანია თავისი ფორმატითა და შინაარსით. ჩვენ რეალურად ვცდილობთ, რომ მოვიცვათ ყველა სეგმენტი, ყველა მიმართულება, რომელიც ალბათ მნიშვნელოვანი და საყურადღებო იქნება უკრაინელი მაყურებლისათვის. შემოქმედებითი ჯგუფი, ქართული შემოქმედებითი ჯგუფი მართლაც 24 საათიან რეჟიმში მუშაობს იმისათვის, რომ წარმატებული ყოველდღიური ეთერი განხორციელდეს უკრაინულ არხზე. მოხარული ვარ, რომ ამ პროექტის პროდიუსერი ვარ და ვფიქრობ, რომ სამკვირიანი რეიტინგული ეთერი გვაძლევს საფუძველს იმისა, რომ ვიფიქროთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული საერთაშორისო სატელევიზიო პროექტი. ქართულ და უკრაინულ მხარეებს შორის 7-თვიანი შეთანხმება გაფორმდა, რომლის მიხედვითაც ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული პირველი ნაციონალური არხი ყოველ დღე 10 წუთს ქართულ ეთერს უთმობს. დღემდე პრობლემა იყო ის, რომ ერთადერთი წყარო საქართველოს შესახებ ინფორმაციისა უკრაინელებისთვის პრინციპში იყო რუსული მასმედია, იმიტომ რომ იქ აქტიურად უყურებს მაყურებელი რუსულ ტელეარხებს და ბუნებრივია, რომ ძირითადი ინფორმაცია იყო ფაქტურად დეზინფორმაცია. ეს არის მართლაც პირველი გარღვევა, როდესაც ყოველდღიურად უკრაინელი ტელემაყურებელი უკრაინის პირველ ნაციონალურ არხზე, რომელიც არის ყველაზე მაღალი, ყველაზე ფართო დაფარვის არხი მთელს ქვეყანაში და რომელსაც ბოლო ტენდენციების მიხედვით საკმაოდ ძარდი რეიტინგები აქვს, ყოველდღიურად 10 წუთიანი სეგმენტი გადის საქართველოზე და მაყურებელს აქვს საშუალება, რომ წლის ბოლომდე აი ბევრი საინტერესო ახალი ამბავი, ახალი და არა ახალი ამბავი გაიგოს საქართველოს შესახებ.
Во время выступления ансамбля... Отдохнути гада тема уко этер шигавида. Украинелма оробосын кидев бевры саинтересо тема элодеба. Тумца продюсеры бик ия виден амбобен рум. Программам сакартулосы диди интереси уко дайм сахура.